დღეს 27 იანვარს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია მოციქულთა სწორის წმინდა ქალწულის ნინოს ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა ნინოს თმებით შეკრულ ვაზის ჯვარს მოჰყვა ქრისტიანული სარწმუნოების დამკვიდრება და მისი სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება, რამაც უდიდესი გარდატეხა შეიტანა ქართულ კულტურასა და სააზროვნო სივრცეში. წმინდა ნინოს ხსენება ქართველი ერისა და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვის უდიდესი დღესასწაულია. ქრისტიანობის მქადაგებელი კაბადოკიელი ქალწულის დიდი დამსახურების გამო მართლმადიდებელი ეკლესია მას ქართველთა გადმანათლებლად და მოციქულთა კულტას სწორად მოიხსენიებს. წმინდა ნინო იყო ნამდვილად ბრძენი ქალწული, რომელმაც მთელი თავისი სიცოცხლე დაუთმო არა მხოლოდ თავისი სულის გადარჩენას, არამედ საქართველოში ქრისტიანობის ქადაგებას და გავრცელებას. და ნაყოფიც აი ამ მისი სამოციქულო ღვაწლისა იყო დიადი. ჩვენი ერი მოექცა ქრისტიანობაზე და როგორც შესანიშნავად ამბობს წმინდა ილია მართალი ჭავჭავაძე, წმინდა ნინომ დაგვაწაფა ჩვენ ქრისტეს მოძღვრებას. საღვთო ჭეშმარიტების ამ დაუშრეტელ წყაროს, რომელმაც იშვილა ჩვენი სამშობლო, ჩვენი მამული, ჩვენი ეროვნება და დღემდე გვიპატრონა. ყველა სკულითა და დილოცავ დღევანდელ დღესასწაულს. დღეს არის წმინდა ნინოს ხსენება. ყველა ერს, ყველა ხალხს ჰყავს განსაკუთრებული მფარველი, რომელთა მიერაც ისინი განათლებულნი იქნენ ქრისტეს სარწმუნოებაში, ქრისტეს მცნებები ისწავლეს ქრისტიანულ ცხოვრება. ჩვენთვის ასეთი განსაკუთრებული მფარველი არის წმინდა ნინო, რომლის მოღვაწეობით, რომლის ქადაგებითაც ჩვენი ერი გახდა ქრისტიანი. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას შეასრულოს ევროკავშირის 12 რეკომენდაცია, რათა საქართველოს მიენიჭოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რომლისკენაც იგი სამართლიანად ისწრაფვის. ამ შესახებ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებულ რეზოლუციაშია ნათქვამი. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ საპარლამენტო ასამბლეა მიესალმება საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულებების შესრულების კუთხით მიღწეულ პროგრესს და ამასთან შეშფოთებას გამოხატავს ქვეყანაში არსებული უკიდურესი პოლიტიკური პოლარიზაციის გამო. რეზოლუციასთან დაკავშირებით განცხადებები გააკეთეს პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა რატი იონათამიშვილმა. ჩვენ შარშან, როდესაც საშემოდგომო სესია დასრულდა, მოკლე შეჯამება ჰქონდა 12 კადაკავშირებით დაწეული საქმიანობისა და იცით, რომ ჩვენ ძირითადად საკითხები, ის რაც მინიმუმ ის საკითხები, რომელიც დამოკიდებული იყო საპარლამენტო უმრავლესობაზე, არის შესრულებული, არის საკითხები, რომელიც ჩვენზე დამოკიდებული არ იყო, არის რამდენიმე პოზიციაზე არჩევის საკითხი, რასაც ძირდება კვალიფიციური უმრავლესობა და არის ისეთ ორი კანონპროექტი, რომელსაც ჩვენ ჯერ კიდევ ველოდებით ვენეციის კომისიის მოსაზრებას. თუმცა სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი ევროსაბჭოს რეზოლუციაში, რომ ერთის ხრივ ყველა ხედავს პროგრესს, განსხვავებით სამწუხაროდ ჩვენი ოპოზიციის ნაწილისა, და რომ ეს პროგრესი რა თქმა უნდა არის და ბევრი რეკომენდაცია შესრულებული არის, მაგრამ ამავე დროს მნიშვნელოვანია სწორედ ყველა მხარის მონაწილეობა, განსაკუთრებით იმ საკითხებს, რომელსაც შეეხება ისეთ გაწოდების ფორმას, რომელსაც საპარლამენტო უმრავლესობა მარტო ვერ შეძლებს, მაგალითად ომბუდსმენის არჩევა თუ იუსტიციის საბჭოს არამხოლოდ წევრების არჩევა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ევროსაბჭოს ასამბლეაში ჩვენი ქვეყნის დელეგაციის მუშაობა არის პროაქტიული და ჩვენ არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მომცრე გახვდით. ასევე საინტერესო არის ის რეზოლუცია, რომელიც ახლახანს იქნა მიღებული, სადაც დადებითად არის შეფასებული მთელი ეს პროგრესული საკითხები, რაც მნიშვნელოვანი ასევე რომ საფუძვლად იქცეს საბოლოო ჯამში კანდიდატის სტატუსის მიღებასთან მიმართებით. რაც შეეხება პოლარიზაციაზე საუბარს, მე ვფიქრობ, რომ აი ზუსტად იწყება არჩევნები ნაციონალურ მოძრაობაში და ეს არჩევნები თავისთავად დაასრულებს პოლარიზაციას ქართულ პოლიტიკაში.
საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ისრაელის სახელმწიფოს კნესეთის საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის წევრებს შეხვდა. მხარეებმა ისაუბრეს საქართველოსა და ისრაელის სახელმწიფოს შორის არსებულ ისტორიულად მტკიცე კავშირებზე. შალვა პაპუაშვილმა აღნიშნა, რომ თანამშრომლობა აქტიური არა მხოლოდ პარლამენტებს, არამედ რეგიონებსა და ქალაქებს შორის. მეგობრობის ჯგუფის თავმჯდომარემ დევიდ ბიტანმა განსაკუთრებული მადლიერება გამოხატა საქართველოს მიმართ ჰოლოკოსტის მსხვერპლთა ხსოვნის პატივგებისათვის. Taurobis administrația საქართველოს პრემიერ-მინისტრის Irakli Gharibashvilis განცხადებას ავრცელებს. Დღეს მთელ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად პატივს მივაგებთ ჰოლოკოსტის მსხვერპლი მილიონობით ადამიანის ნათელ ხსოვნას. განსაკუთრებულ პატივს გამოვხატავთ მათ მიმართ, ვინც ასწავლებრივად გადაურჩა კაცობრიობის ისტორიის ყველაზე ტრაგიკულ მოვლენას. ამ დღეს კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ჩვენს პასუხისმგებლობას, რომ აღარასდროს დავუშვათ მსგავსი ტრაგედიის გამეორება და ვალდებულებას, რომ დავუპირისპირდეთ სიძურვილის ნებისმიერ გამოვლინებას, ვაშენოთ უფრო უსაფრთხო და თავისუფალი მსოფლიო. Აღნიშნავს პრემიერ-მინისტრი Irakli Gharibashvili. Parlamentul ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა ლომინაძე ისრაელის კნესეთის დელეგაციის წევრებს შეხვდა. Საუბრის ძირითადი თემები იყო ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებისა და გაუმჯობესების შესაძლებლობები. Საუბარი შეეხო სოციალურ სფეროში არსებულ გამოწვევებს, ყურადღება გაამახვილეს სოციალურად აქტუალური საკითხების გადაწყვეტის მიმართულებით ისრაელის გამოცდილებაზე. მხარეებმა ისაუბრეს COVID-ის მართვის და ვაქცინაციის კუთხით გადადგმულ ნაბიჯებზე. განიხილეს ისრაელსა და საქართველოს შორის მედიცინის სფეროში სამომავლო ურთიერთობები. Vicepremierma, economicisa და მდგრადი განვითარების ministrma მონაწილეობა მიიღო 500 globalis accelerației demo დღის ღონისძიებაში, რომლის ფარგლებშიც მონაწილე კომპანიების დამფუძნებლები ინვესტორების წინაშე პრეზენტაციებით წარსდგნენ. Საქართველოში accelerației პროგრამა მესამედ გამოცხადა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 13 კომპანია შეირჩა. Პროგრამა რამდენიმე ეტაპისგან შედგებოდა და მოიცავდა როგორც სესიებს, ასევე ინდივიდუალურ მენტორობას თითოეული კომპანიისთვის. ძლავრი გლობალური ვენჩურული კაპიტალის პლატფორმა 500 globali საქართველოში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინიციატივითა და საქართველოს ბანკის მხარდაჭერით 2020 წელს შემოვიდა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი Irakli Gharibashvili ქართულ-პოლონური საწარმოს მიერ შექმნილი უპილოტო საფრენი აპარატების სატესტო ჩვენებას დაესწრო. საბრძოლო და სადაზვერო უპილოტო საფრენმა აპარატებმა საცდელი ფრენა წარმატებით განახორციელეს. აპარატების სადემონსტრაციო ფრენას მხარდამჭერი ცენტრის კრწანისის ასროლეძე საქართველოს პრემიერ-მინისტრი Irakli Gharibashvili თავდაცვის მინისტრთან ჯუანშერ ბურჭულაძესთან, შინაგან საქმეთა მინისტრთან ვახტანგ გომელაურთან და თავდაცვის ძალების წარმომადგენლებთან ერთად იმყოფებოდა. Irakli Gharibashvilმა თანხლე პირებთან ერთად წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის მხარდამჭერი ცენტრის კრწანისის ახალ სასადილოში ჯარისკაცებთან ერთად ისადილა. Თქვენ იცით, რომ ჩვენ უპილოტო საფრენ აპარატების წარმოებას ვიწყებთ საქართველოში. ჩვენ დღეს ვიხილეთ ორი სახის საფრენი აპარატი, ერთი არის სადაზვერო, ეგრეთ წოდებული ფლაი-აი და მეორე კამიკაძეს ტიპის საფრენი საშუალება. Ჩვენ დღეს სატესტო ფრენები განვახორციელეთ და აპრილის თვეში უკვე დავიწყებთ მასიურ წარმოებას. Საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ქვეშეთი კობის 23 კილომეტრიანი გზისა და გვირაბების მშენებლობას აქტიურად აგრძელებს. Როგორც საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი, მთავარი 9 კილომეტრიანი გვირაბის ბურღვის სამუშაოები, რომელიც ქვეშეთი კობის პროექტისთვის სპეციალურად დამზადებული გვირაბ გამოყვანი დანადგარით წარმოებს, უკვე 5 კილომეტრი სიღრმეში მიმდინარეობს. 3 კილომეტრსა და 820 მეტრზეა გაჭრილი საევაკუაციო გვირაბიც. პროექტი აზიის განვითარებისა და ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკების მხარდაჭერით ხორციელდება და მისი საერთო ღირებულება 1.2 მილიარდი ლარია. მშენებლობის დასრულება 2024 წლისთვის იგეგმება. გერმანიაში გამოფენაზე მწვანე კვირეული 2023 წარმოდგენილ ქართულ სტენდს საერთაშორისო პრესაში გამოხმაურება მოჰყვა. ხაჭაპური არის საუკეთესო ქართული ღვინოს საოცარი არომატით. ასეთი შეფასება გააკეთა გერმანიის სურსათისა და სოფლის მეურნეობის ფედერალურმა მინისტრმა ჯემ ოზდემირმა ქართულ სტენდთან, სადაც მას საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამოგიამ უმასპინძლა. აღნიშნულია გერმანულ გამოცემაში Allgemeine Zeitung. აღსანიშნავია, რომ ქართულ სტენდზე წარმოდგენილმა 16 კომპანიის პროდუქციამ გამოფენის მაღალი რანგის სტუმრებისა და ვიზიტორების განსაკუთრებული ინტერესი და მოწონება დაიმსახურა.